ბოლო პერიოდში ალბათ საკმაოდ ხშირად წააწყდით სტატიას დასახელებით, ინტერნეტ სივრცეში დასახელებით, როგორი იმუნიტეტი აქვს თქვენს პატარას, გაიგეთ, აქვს თუ არა მყარი იმუნიტეტი თქვენს პატარას, თუ ბავშვი ხშირად ავადობს, ეს არ ნიშნავს, რომ ცუდი იმუნიტეტი აქვს, თუ ბავშვი გაუშვებს და მას დაემართება გარკვეული ვირუსი, ეს არ ნიშნავს, რომ ცუდი იმუნიტეტი აქვს. მოკლედ, იმუნიტეტი იმუნიტეტმა, იმუნიტეტს, აი მუდმივად ბოლო ორი თვეა განსაკუთრებით აი ამ თემის გარშემო არის ყველა სტატია თითქმის, რომელიც ბავშვს უკავშირდება და ჩვენს დღეს რუბრიკაში მე და გადავწყვეტეთ, რომ სწორედ ამ თემაზე ვისაუბროთ. მით უმეტეს, ეს სეზონი არის გახშირებული ავადობის სეზონი, ვირუსებიც მატულობს ხოლმე და კითხვები შესაბამისად მშობლებისგან, რა არის ზოგადად ეს იმუნიტეტი და რამდენად ხშირად უნდა ავადობდეს ან არ უნდა ავადობდეს პატარამ. სანამ იმუნიტეტზე ვისაუბრებ და ზოგადად იმუნიტეტს და ბავშვის ჯანმრთელობას და არა მხოლოდ ბავშვისას, რომ განაპირობებს წყალი ჩვენს ორგანიზმში, ეს ალბათ უკვე ყველამ ძალიან კარგად ვიცით და მე ძალიან მიხარია, რომ უკვე არსებობს დიდი ხანია, არ არის ეს ახალი პროდუქტი, ბაკურიანის 0 პლუსი, საბავშვო წყალი, რომელიც შეიძლება ჩვილებისთვის 0 თვიდან ის გამოიყენება საკვების მოსამზადებლად და საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დასალევადაც, იმიტომაც არის 0 პლუსი, პირდაპირ ბაკურიანის მთებიდან ხვდება ბოთლში ორმაგი ფილტრაციით და რა ახასიათებს ამ წყალს განსაკუთრებული. ადუღების შემდეგაც კი ის ინარჩუნებს ყველა იმ საჭირო მინერალს, რომელიც ბავშვისთვის არის აუცილებელი. ბაკურიანი 0 პლუსის დასახელებით გვთავაზობს ორნაირ შეფუთვას, ლიტრანახევრიანი წყალი, რომელიც საკვების მოსამზადებლად არის საჭირო და ასევე ესეთი 0-33-იანი პატარა შეფუთვა, რომელსაც აქვს ეგრეთ წოდებული ჭკვიანი თავსახური, აი ახლა მე ამას გაჩვენებ და დალევის შედეგად, როდესაც ბავშვი სვამს, თუ კი სპეციალური მოძრაობა არ ჩაატარა, მოკლედ არის სხმევა. არაჩვეულებრივი პროდუქტია, დამერწმუნდეთ, ჩემი და სანის ახლო მეგობარი არის. ახლა მიუბრუნდეთ ჩვენს თემას, ჩვენი სტუმარი დღეს იმუნიტეტთან დაკავშირებით კითხვებს უპასუხებს ქეთევან ომიაძე, ალერგოლოგ-იმუნოლოგი და ერთად გამოვარკვიეთ, რას ნიშნავს ზოგადად იმუნიტეტი. კეთი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დილამშვიდობისა და პირველ რიგში ვიწყებთ სწორედ აი ამ კითხვით. იმუნური სისტემა და იმუნიტეტი რა არის? იმუნური სისტემა, ეს გახლავთ უჯრედების, ქსოვილების და ორგანოების ერთობლიობა, რომელიც შეთანხმებულად მოქმედებს იმისთვის, რომ დაიცვას ჩვენი ორგანიზმი გარემო ფაქტორების მავნე ზემოქმედებისაგან, ვირუსებისაგან, ბაქტერიებისა და პარაზიტებისაგან. იმუნური სისტემა აღჭურვილია ადაპტაციის უნარით, სპეციფიკურობით, მეხსიერებით. იმუნიტეტი ზოგადად არსებობს ორი ტიპის თანდაყოლილი, ანუ ის რაც გვერგო მივიღეთ მემკვიდრეობით და შეძენილი, რომლის განვითარებისთვისაც აუცილებელია გარემო ფაქტორებთან ურთიერთობა. აი ჯერ შეძენილზე მინდა რომ ვისაუბრო, რისი მიხედვით იბადება ერთი ბავშვი ესეთ კარგი და ძლიერი იმუნიტეტი და ვიღაც უფრო ნაკლები და სუსტი იმუნიტეტით. თვითონ აი ეს იმუნური სისტემის შემადგენელი კომპონენტები განაპირობებენ ზუსტად აი ამ თანდაყოლილ იმუნიტეტს. იმუნური სისტემის ნაწილად მაგალითად ჩვენ შეგვიძლია აღვიქვათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანო არის კანი. კანი, რომელიც ბარიერულ ფუნქციას ასრულებს და იცავს ორგანიზმს პირველად დაბინძურებისგან. იგივე ვირუსებისგან, ბაქტერიებისგან, ხო? მაგალითისთვის ავიღოთ ეს. შემდეგი უკვე განვითარების პროცესთან ერთად ადამიანის ორგანიზმის იმუნურ სისტემას აქვს კონტაქტი მუდმივად გარე სამყაროსთან და ნელ-ნელა ყალიბდება უკვე ის შეძენილი იმუნიტეტი, რომლის განვითარებისთვისაც ზუსტად აუცილებელი არის აქტიური ურთიერთობა გარე სამყაროსთან. რასაც ვაყალიბებთ და ხელს უწყობთ როგორ? იგივე თვითონ იმუნიტეტის განვითარებისთვის, ძლიერი ჯანსაღი იმუნიტეტისთვის სწორედ აუცილებელი არის აი ეს ბალანსირებული ჯანსაღი კვება, კარგი ჯანსაღი ძილი, ფიზიკური აქტივობა, სტრესის ნაკლებობა, მაგრამ ასევე აუცილებელი არის გარკვეულწილად იმ ინფექციებთან კონტაქტი, რომელიც გვეხმარება შემდგომ უკვე ძლიერი იმუნიტეტის ჩამოყალიბებას. მივედით ალბათ ყველაზე საინტერესო თემასთან, იმიტომ რომ ახლა როდესაც არის ვირუსების პიკი, შეიძლება ალბათ ასე უწოდოთ ყოველ შემთხვევაში, რომ გადავავლებ ხოლმე თვალს ჩემ გარშემო მყოფ ბავშვებს, ყველა ალბათ არის ნამდვილად სხვადასხვა გამოხატულებით.
და აქვე მივდივართ. ერთი ნი ამბობენ რომ რაც ვაიმე კიდე ავად არის, რაც უდი იმუნიტეტი აქვს და მეორე უი რა კარგია ბავშვის ორგანიზმი თავად ებრძვის. აი სად გადის ზღვარი? აი ავადობის ჯერადობასა და კარგი იმუნიტეტს შორის. ავადობის სიხშირე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ განისაზღვრება. მწვავე რესპირატორული ინფექციებით წლის განმავლობაში ამ ინფექციის მიმდინარეობით, გართულებებით და ანტიბიოტიკის გამოყენების აუცილებლობის სიხშირით. ესეც ერთ-ერთი ფაქტორი არის. აი ჯერადობა რამდენია? თუმცა არის ნორმალური დასაშვები, ის რაც ნორმად მიიჩნევა ავადობა, ეს არის 6-დან 12 ჯერ წლის განმავლობაში, იმის მიხედვით, რა ასაკის არის ბავშვი და რამდენად აქტიურია სოციალურად. გასაგებია. ვთქვათ, 0-დან 1 წლამდე ეს ჯერადობა შეიძლება იყოს 6, შემდეგ უკვე, როდესაც მიდის ბაღში, როდესაც უკვე მეტი კონტაქტი აქვს გარე სამყაროსთან, მეტი კონტაქტი აქვს ინფექციასთან, ეს ნორმა შეიძლება იყოს 12. აქ აღსანიშნავია, რომ ეს ავადობა აუცილებლად უნდა იყოს ვირუსული, უნდა მიმდინარეობდეს მარტივად, არ უნდა ხასიათდებოდეს გართულებებით და არ უნდა იყოს ანტიბიოტიკების გამოყენების აუცილებლობა. აი ამის დიფერენცირებაც რომ მოვახდინოთ, მარტივად მიმდინარეობდეს და რთულად. ახლა მაგალითად, ჩემთვის 37 და 5 უკვე რთულია, ძალიან ღელავ, ძალიან ნერვიულობ, ანუ ხო ხვდებით, მშობლისთვის ეს არის პანიკის საფუძველი. რას ნიშნავს რთული და მარტივი? აქ არის ის ხედვა, რომლითაც აღიქვამს მშობელი და ის ხედვა, რომლითაც აღიქვამს, თქვათ, მეცნიერება და ექიმი, ხო? 38 ტემპერატურა არ არის ნამდვილად თქვენთვის შეიძლება არის რაღაც ღელვის საბაბი, მაგრამ არ არის ღელვის საბაბი, იმიტომ რომ არ ვიყენებ დამწევსაც კი, ხო? ამ ტემპერატურაზე თუ არის მხოლოდ ტემპერატურა და არ არის თქვა დისკომფორტი, თქვა ტკივილი, ყურის, თავის სახსრების, მაშინ არ ვიყენებთ, მაგრამ თუ გარკვეულ დისკომფორტს უქმნის ტემპერატურა აი ამ სხვა სიმპტომებთან ერთად, მაშინ ამ სიმპტომების მოხსნისთვის იგივე ეგრეთ წოდებული სიცხის დამწევი საშუალებები შეგვიძლია მაინც გამოვიყენოთ. თუმცა თუ ეს არაწუხებს მას, ბავშვი აქტიურია, არ საჭიროებს ტემპერატურის დამწევს, ანტიპირეტიულ საშუალებას, რადგან ტემპერატურული რეაქცია ეს ერთგვარი წინააღმდეგობა არის იმ ვირუსისადმი, რომელიც ვთქვათ იმუნური სისტემა, რომლითაც ებრძვის, ხო? ესეც არის შესაბამისად მითი, რომ და გვეუბნებიან, რომ ტემპერატურა კარგია, იმიტომ რომ პირიქით ის თვითონ ებრძვის აი ამ ვირუსს. თვითონ ებრძვის ამ ვირუსს. თუ თვითონ აი ეს გარდა ტემპერატურის და კიდევ რა შეიძლება იყოს? ხო, გარდა ეს ჩვეულებრივ დამახასიათებელი სიმპტომები არის აი ამ ვირუსული ინფექციისთვის და ჯდება ნორმაში. გარკვეული 3-დან 6 დღემდე ეს შეიძლება გახანგრძლივდეს და ითვლება ნორმად. მაგრამ შემდეგ თუ არსებობს ნარჩენი მოვლენები, რომელიც ვთქვათ, ხშირად აწუხებთ მშობლებს, მაგალითად ხველა. ხველა და ცხვირიდან გამონადენი შეიძლება ხანგრძლივად დარჩეს. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დიფერენცირება მოვახდინოთ. ანუ ამას მშობელი ვერ განსაზღვრავს თვითონ. ამ ბავშვების დიდი უმრავლესობა არის პრაქტიკულად ჯანმრთელი და ამ ვირუსული ინფექციით ეს პრობლემა მთავრდება. მაგრამ არსებობენ ბავშვები უფრო ნაკლები რაოდენობის, რომლებსაც აქვთ ალერგიული დაავადებები, ალერგიული რინიტი, ასთმა, ამის დიფერენცირება და საჭიროებენ შესაბამის კვლევებს, შესაბამის დიაგნოსტიკას, შესაბამის მკურნალობას. ამის დიფერენცირება შეუძლია რასაკვირველია ექიმს. და ეს არ ნიშნავს, რომ მას აქვს სუსტი იმუნიტეტი,
მას აქვს უბრალოდ სხვა პრობლემა, რომელსაც უნდა სხვა მიმართულებით მიხედო. რატომ გვეშინი აი ასე მშობლებს, როგორც კი უგებულობთ სიტყვა ანტიბიოტიკს, რომ ვაიმე ანტიბიოტიკი დაჭერთი თქოს, აი 39 აქვს არაუშავს ამ წელს მიცემ, გამონაყარი აქვს არაუშავს რაღაცა მიცემთ ალერგიულს აშო, მაგრამ აი როგორც კი გვესმის ანტიბიოტიკი პირდაპირ რაღაცა ის სტრესულია ხოლმე ჩვენთვის, რატომ? იმიტომ რომ ასოცირდება გართულებასთან. ანტიბიოტიკი ეს არის ანტიბაქტერიული საშუალება, რომელიც თქვა ვირუსული ინფექციის ბაქტერიულით გართულების შემთხვევაში გამოიყენება. ძალიან კარგია თუ ასე უდგება მშობელი, რომ ანტიბიოტიკის საჭიროებას წყვეტს ექიმი და არა თვითონ. ძალიან ხშირად, როდესაც ბავშვი მშობლის გაგებით ხშირად ავადობს, დიდხანს ახველებს, გადაბმულად უწყვეტად ახველებს, რომ ჩაეკითხები საბოლოოდ გამოდის, რომ უწყვეტად არ ახველებს, უბრალოდ რამდენიმე ვირუსის ეპიზოდი იყო მოკლე პერიოდში. ეს ალბათ ხშირი გამოყენება კიდევ ის რეზისტენტული არ გახდა. რასაკვირველია, თვითნებურად არ უნდა წყვეტდეს პაციენტი მშობელი ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკის გამოყენების საშუალებას, ამიტომ რომ გამოყენებას აქვს თავისი ჩვენება, თავისი წინააღმდეგ ჩვენება. ჩვენ არ უნდა ვავნოთ იმუნურ სისტემას ზედმეტი ჩართულობით. და რასაკვირველია, დგება საშიშროება იმისა, რომ განვითარდეს რეზისტენტობა. საჭიროების შემთხვევაში შემდეგ უკვე აღარ იმუშაოს ამ მედიკამენტმა და ზოგადად შემდეგ შერჩევა ანტიბაქტერიული თერაპიის უფრო რთულია, უფრო ხანგრძლივი პროცესია და ნაკლებად ეფექტური, უფრო ხარჯიანი და ასე შემდეგ. კეთ დარწმუნებული ვარ, რომ აი ზოგადად იმუნიტეტის თემა მართლა ბევრისთვის რაღაცა მტკივნეული აქტუალურია და ბევრს აინტერესებს. აი თქვათ გაგვიჩნდა ეჭვი, რომ ჩვენ შულს აქვს სუსტი იმუნიტეტი. პირველი კითხვა, არსებობს თუ არა ანალიზი, რომელიც ამაზე არის პასუხისმგებელი? ჯან მრთელი ბავშვები, რომლებიც ავადობენ დაშვებული, ნორმით დაშვებული სიხშირით, ბავშვები, რომლებსაც აქვთ ალერგიული დაავადებები და ამ ფონზე შეიძლება გაუხანგრძლივდეთ, გაურთულდეთ, სხვადასხვა ქრონიკული დაავადების, მაგალითად ენდოკრინული დაავადებების მქონე ბავშვები, რომლებიც უფრო ნაკლები რაოდენობით არიან, ცოტანი არიან და მათ შეიძლება გაურთულდეს და ძალიან ცოტაა ის ბავშვები, რომლებთაც ჭეშმარიტად იმუნოდეფიციტები გააჩნიათ. ეს იმის მიხედვით, რაზე იქნება ეჭვი მიტანილი, რომ რა ტიპის იმუნოდეფიციტზე მთელი რიგი სპეციფიკური დიაგნოსტიკური კვლევები ტარდება. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არის ძალიან მცირე რაოდენობა ბავშვებისა და ძირითად შემთხვევაში ეს არ არის ის ჯგუფი, რომლებსაც მშობლები ღელავენ. ერთადერთი რითიც ჩვენ შეგვიძლია გარდა იმისა, რაც ჩამოთვალთ ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის ვაქცინაცია. ვაქცინაცია. ამას მოუწოდოთ, მე მგონი ბოლო 5 წელია განსაკუთრებით ჩვენს პაციენტებს, არა მხოლოდ ბავშვებს, COVID-19 შემთხვევაში უფროსებსაც. ძალიან დიდი მადლობა. ქეთევან ომიაძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. მე კი გაგახსენებთ ბაკურიანის არაჩვეულებრივი პროდუქტის შესახებ, ბაკურიანი წყალი 0 პლუსი, რომელიც ჩვილების დაბადებისთანავე შეგიძლიათ გამოიყენოთ საკვების მოსამზადებლად და საჭიროების შემთხვევაში დასალევადაც. ქრონიკის დროა ჩვენს ეთერში, ასეთი იყო მედედა.